მოგესალმებით, მე ვარ ქალაქ ქუთაისის ავტონი დეკანოვიცის სახელობის 38-მდე საჯარო სკოლის სამოქალაქო კლუბის წევრი მონიკა ჯავახაძე. დღეს ჩემი მიზანია უკეთ გაგაცნოთ ჩვენი კლუბის საქმიანობა. ბავშვებო, მე მაქვს იდეა, რომ განახორციელოთ პროექტი ბავშვების ძალადობის პირისპირ. და ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრი, თუ როგორ მოხდება ამ პროექტის განხორციელება. იდეა მომწონს. პირველ ეტაპზე გამოკითხოთ ჩავატაროთ საზოგადოებაში და გავიგოთ თუ რას ფიქრობენ ისინი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. მოდი მე იდეებს ჩამოვიშლე. ამის შემდეგ ტრენინგების სახით გავაგრძელებთ ეს ინფორმაცია ჩვენი სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებში. მოვიძიოთ მასალები და უფრო უკეთ გავიცნოთ ამ თემის. და ტრენინგები რომელ კლასებში ჩავატარებთ? მეორე მესამე საფეხურის ბავშვები. რომ თავარია ზემოდან დადებითი პასუხები მიგეთ. მაშინ რამას ველოდეთ? წავიდეთ დირექტორთან. აუცა. მისამებით, ბავშვებმა გადავწყვიტეთ, რომ განახორციელოთ პროექტი ბავშვების ძალადობის პირისპირ. და ამას გავჭიროთ თქვენი ხარდაჭერა. რის გაკეთებას? ანუ პირველში ვაპირებთ საზოგადოების გამოკითხვას, შემდეგ ტრენინგები ჩატარებით სკოლის ფარგლებში და ვაპირებთ აგრეთვე თემში ინფორმაციის გავრცელებას. ძალიან კარგი, მე ვსაუბრობ პროექტის გაუქმებას პროექტს სადაც ბევრი ჩემი თანატოლი გავიცანი საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. ახლა იქ მიღებულ გამოცდილებას ჩემს მეგობრებს უზიარებ. დაარსდა 2010 წელს სამოქალაქო განათლების პროექტის ფარგლებში. ჩვენ მონაწილეობთ სხვადასხვა ტრენინგებში, ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს, ვეცნობთ ჩვენს უფლებებსა და მოვალეობებს. სწავლობდა პრაქტიკულად შესთავაზე გამოცდით თუ რას ნიშნავს იყო აქტიური მოქალაქე და შეინსპირა შეიტანა შენი სკოლის თემის, ქალაქისა და ქვეყნის ცხოვრებაში. ვარ თანასწორთა განმანათლებელი, ვიცი სად როგორ ავითარებაში გამოთქვა ჩემი აზრი და გამოხატო ჩემი პოზიცია. ჩვენ ერთმანეთს უნდა და ჩვენი ყოველთვის ეს